დღეს სვეტიცხოვლობა 12 მოციქულის ხსენების დღისადმი მიძღვნილი სადღესასწაულო წირვა დილიდან ყველა ეკლესიაში აღევლინება. კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორე სვეტიცხოვლის ტაძარში იმყოფება და ლიტურგიას ატარებს. წირვის შემდეგ წმინდა სახარებიდან იმ ადგილს აიკითხავენ, სადაც უფლისმიერ 12 მოციქულის გამორჩევის შესახებ არის საუბარი. შესრულდება წმინდა ზიარების საიდუმლოც. უპირველეს ყოვლისა მთელ საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღეს დღევანდელი დღე გარკვეულწილად გაგრძელება არის გუშინდელი დღისა გუშინ მოგეხსენებათ იყო პეტრე პავლობა თავი მოციქულების პეტრეს და პავლეს ხსენების დღე და დღეს არის კრება მოციქულთა და 12 მოციქულის ხსენების დღე და გამომდინარე იქიდან რომ ჩვენი წმინდა ტაძარი სვეტიცხოველი არის სწორედ 12 მოციქულის სახელობის აქედან გამომდინარე დღევანდელი დღე ქართველი ადამიანისთვის არის არამარტო მოციქულთა კრების ხსენების დღე არამედ სვეტიცხოვლობის დღეც.